어떤 것도 갖다 대고. 개티도 배우고. 자, 배민대학. 고맙습니다. 사카프루스 마르페네테리스 메오체 사우프리스. 사무드라티아 미디스. 사우레비가 사마쿠리아라는 도바이 와랑바스. From Gatsuno, the Kaurus, Asseris, Asseris, Metat, Tun. Idabi, Ragi Puli Sakartvelo, Nationalizatsiis, Zazen, Denationalizatsiis, Sakartvelo, Samotsikul Eklesiis, Historia, Piro, Khvela es Nashromi, Khvelta Denationalizatsiis, Amosavuluri, Skolis, Imtsnobili, Tsarpartizatsiis, Teorii, Titko, Kaur, Da Sarmi, Amas, Argopeva, Be, Zalire, Damim, Zelda, Shesavali, Sipa, Undamelepa, Kolodunan, Yusavle, Ordi, Magaram, Ashe, თბილისის სამრევლოს თავმჯდომარე ბატონი გიორგი ალიბიკაშვილი. პარტიკულარ დაკავშირებით იმას, რასაც ვიფადაგებს ხოლმე ჩვენი პატრიარქია, ყოველთვის შეუძლებელია განვითარება და მისალმება და მიმოსვლა. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ტარდება კონფერენცია, რომელიც მიძღვნილია მიტროპოლიტ ანანია ჯაფარიძის 65 წლისთავს. ეს კონფერენცია ორგანიზებულია საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის საქართველოს უნივერსიტეტის და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტის მიერ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ფაქტი, რომ ჩვენ დღეს ვსეიმობთ არა მარტო სასულიერო მოღვაწის, არამედ პროფესორის, მეცნიერის იუბილეს. მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ტექნიკური უნივერსიტეტის განვითარებაში. ის გახლავთ თეოლოგიის ცენტრის ხელმძღვანელი, უკვე მრავალი წელია მის მიერ დაფუძნებული ცენტრია და ძალიან დიდი ღვაწლია მისი სულიერებისკენ შემოტრიალება, როგორც ჩვენი სტუდენტების, ასევე პროფესორების. დღეს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში შეკრებილი არის მრავალი ახალგაზრდა, 4 ძალზე დიდი და სახელოვანი უმაღლესი სასწავლებლის რექტორი არის ჩვენთან და ჩვენ შევიკრიბეთ, რათა ვადიდოთ უფალი ღმერთი. ძალზე მადლობელი ვართ ბატონი არჩილ ფრანგიშვილის, მისმა მამამ ივერი, რომელიც იყო ძალზე დიდი და ცნობილი მეცნიერი მთელ იმ დროინდელ ყოფილ საბჭოთა კავშირში. ერთ-ერთი პირველი აკადემიკოსი იყო სახელოვანის საამაყო ქართული ერისთვის. მისი თანადგომით ჩვენ შევძელით აქ დავარსეთ კათედრა თეოლოგიისა, რომელიც ახლა არის თეოლოგიის სამეცნიერო ცენტრი და ამის აღსანიშნავად დღეს ჩვენ ვართ შეკრებილები.